ადამზიდის კინოსერია ცნობილი ფრენჩაიზია, რომლის მთავარი ვარსკვლავიც 6 წლის განმავლობაში ბრიტანელი ჯეისონ სტეთჰემი იყო. 2015 წელს გადამზიდი რიგით მეოთხე ფილმით უბრუნდება კინოეკრანებს, თუმცა ამჯერად ცვლილებებია მთავარ სამსახიობო გუნდში. ჯეისონ სტეთჰემი ბრიტანელმა მსახიობმა და რეპერმა ედ სკრეინმა ჩაანაცვლა, რომელსაც ქართველი მაყურებელი ალბათ ყველაზე კარგად სერიალ სატახტო და თამაშების მესამე სეზონიდან და არიო ნაჰარისის როლის შესრულებით უნდა იცნობდეს. ედ სკრეინი 32 წლისაა და მასზე როგორც ბლოკბასტერების მომავალ ვარსკვლავზე საკმაოდ დიდ იმედებსაც ამყარებენ. გადამზიდის მეოთხე ფილმი მისთვის უკვე იქცა წარმატებულ ტრამპლინად. მიხვდით ალბათ დღეს გადაცემაში გადამზიდის მეოთხე ფილმზე, სახელწოდებით გადამზიდი მემკვიდრეობაზე ვსაუბრობთ, რომელიც სექტემბრის ერთ-ერთი პირველი მასშტაბური ბლოკბასტერია საქართველოს კინოთეატრებში. ორი წლის წინ კანის კინოფესტივალზე ახალი ტრილოგიის გადაღება დაანონსდა. კონტრაქტი ევროკორპსა და ჩინეთის მთავრობას შორის დაიდო. შეთანხმების მიხედვით ფილმების უდიდესი ნაწილი ჩინეთის ტერიტორიაზე უნდა გადაღებულიყო. ფილმის პროდიუსერი და ერთ-ერთი თანადამფინანსებელი კი ლუკ ბესონი იქნებოდა. სწორედ ამ პერიოდში ჩაიფიქრეს გადამზიდის რიგით მეოთხე ფილმის გადაღებაც, სახელწოდებით გადამზიდი მემკვიდრეობა. პროდიუსერების გადაწყვეტილებით ჯეისონ სტეთჰემი ედ სკრეინმა ჩაანაცვლა და არც გადასაღები მოედნები არ მოეწყო ჩინეთში. ფილმის რეჟისორმა კამილ დელმიარმა ლოკაციად პარიზი აირჩია. გადაღებები კი 2014 წლის 1 აგვისტოს დაიწყო. კამილ დელმიარი ფრანგი რეჟისორი და მემონტაჟია, რომლის ფილმოგრაფიაც ჯერჯერობით მხოლოდ ორ ფილმს, გადამზიდის მეოთხე ნაწილსა და მეცამეტე რაიონს მოიცავს. სწორედ მისი დამონტაჟებულია გადამზიდის მესამე ფილმი და ძებნილი ორი ლიამ ნისონით მთავარ როლში. თავარი გმირი ფრენკ მარტინი ფიქრობს, რომ ნაკლებად სახიფათო ცხოვრებით ცხოვრობს. საეჭვო ამანათები ასევე საეჭვო ადამიანებთან მიაქვს. ყველაფერი კი მაშინ რთულდება, როდესაც საქმეში ფემ ფატალი ანა და მისი ლამაზმანი თანამზრახველები ერთვებიან. ისინი ძარცვავენ ბანკს და მძევლად ფრენკის მამა მიყავთ. ყველაფერი კი ერთი დიდი გეგმის ნაწილია. ანას სქემაში კი ფრენკს საკუთარი და მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს. ფრენკ მარტინის განსახიერება ჩემთვის დიდი პატივია. მისი აღმოჩენა, მისი პერსონაჟის ბოლომდე მორგება კი საკმაოდ რთული და საინტერესო პროცესი იყო. ფრენკი თავისი მკაცრად განსაზრული წესებით მოქმედებს. ის მარტოსული ადამიანია. სანამ გადაღებებს დავიწყებდით, უამრავ სათავგადასავლო ფილმს უყურე. მსურდა ფრენკ მარტინის შექმნისას სხვა მსახიობების გამოცდილება გამომეყენებინა. იქნებოდა ეს ჩხუბისას მანევრირება თუ დრამატულ სიტუაციებში მისი ქცევა. ედი ძალიან მომწონს გადამზიდის როლში. ის ინტელექტუალი და დახვეწილია. მას სრულიად ახალი პერსონაჟი შექმნა. რაც შეეხება ჩემ გმირს, ის ტიპიური ფემ ფატალია. ანა ძლიერი, მისტიკური და ჭკვიანი ქალია, რომელსაც ადამიანებით მანიპულირება მარტივად გამოსდის. თავისი შარმით ყველაფერს აღწევს, საკუთარი მიზნისთვის კი ყველაფერს გააკეთებს. გადამზიდის რიგით მეოთხე ფილმის გადაღება 22 მილიონი დოლარი დაჭდა. სტეთჰემი ამ ფრენჩაიზის მთავარი ხიბლი იყო, თუმცა ედ სკრეინმა თავი მშვენივრად გაართვა და წარმატებით ჩაანაცვლა წინამორბედი. ამბობენ კრიტიკოსები. შედარების საშუალებას თუ რომელი მსახიობი უფრო უხდებოდა გადამზიდის როლს, საქართველოს კინოთეატრები ამ კვირიდან გაძლევენ. გადამზიდი მემკვიდრეობა სექტემბრის 1-ი პირველი პრემიერაა.